მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო, ბედნიერ დღეს გისურვებთ. დღეს ვიმყოფები ბახტრიონის ქუჩაზე. არის ესეთი ველოსახელოსნო, ველოსახლი. მოკლედ, აქ ველოსიპედების ხელოსანია ბატონი ნიკოლოზი, ჩემი მეგობარი. ძალიან კარგი ხელოსანი და ძალიან კარგი ადამიანი. თან არის აქსესუარების დიდი არჩევანი. ნუ რაღაც აქსესუარები ჩინური წარმოებისაა, რაღაც უფრო კარგი. ველოსიპედები არის გაქირავებაშიც. მოკლედ შეგიძლიათ საათობრივად იქირავოთ, შეგიძლიათ დღიურად იქირავოთ, შეგიძლიათ რამოდენიმე ცალიც იქირავოთ. ფასები შეგიძლიათ გაარკვიოთ აქ. 20 ლარიდან იწყება, როგორც მე ვიცი და ყოველი მომდევნო საათს ემატება 5 ლარი. რაც შეეხება აქსესუარებს. არის ძალიან კარგი პედლები. არის ცებები, საჭეები, სხვადასხვა ზომის და სხვადასხვა ფერის. რა თქმა უნდა, საბურავები და კამერები კარგი ხარისხის. ხელთათმანები, საბურავები. საბურავები არის შვალბეც და არის კონტინენტალიც. ეს კონტინენტალი ძალიან მაგარი საბურავებია. მე მიყენია აგერ რამოდენიმე წელიწადია და მშვენივრად მუშაობს. კონტინენტალი. რაც შეეხება სახელოსნოს. სახელოსნო შუაგულშია მოქცეული. ბატონი ნიკოლოზი შრომობს. შორიდან მივესალმებით, ხელს არ შევუშლით. გამარჯობა ბატონო ნიკოლოზ, მიესალმე, იესალმე საზოგადოებას. მივესალმები საზოგადოებას. YouTube საზოგადოებას, ჩემ მაყურებლებს, რომლებსაც თუ დასჭირდებათ ველოსიპედის გარემონტება და კეთილმოწყობა და საბურავების შეცვლა და კამერების დაყენება და ასე შემდეგ. ეხლა ჩემ ველოსიპედს უტარდება სერვისი. ბოდიში გიხდით ხმაურისთვის? არა, თქვენ უნდა იხმაუროთ. აი ასეთი ლამაზი დისკები კიდია ზემოდან. ესენი სულ წრიცებია. ამორტიზატორი. და საჭეები სხვადასხვა ზომის, სხვადასხვა ხარისხის. რაც შეეხება ფასებს, აი აქ წერია ამორტიზატორიდან დაწყებული, დამთავრებული მოხრუჭების რეგულირება, ჯაჭვის დაზეთვა, გაპოხვა, დისკების გასწორება. აი პრაისი ფასების. სერვისის მენიუ. და ავა უფასოაო წერია. გისურვებთ კარგ დღეს, მრავალგიორგობას დაესარით. გფარავდეთ წმინდა გიორგი თქვენ და სრულიად საქართველოს. გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე, მომავალ შეხვედრამდე.